შეიძლება საქართველოს ისტორიაში კი არა, სოფლიოს ისტორიაში არასოდეს არ ყოფილა ესეთი პრეცედენტი, რომ საერთაშორისო ნატოს მისიაში ავღანეთში გამგზავრებამდე ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ყველა ჯარისკაცი უნდა გაეცნოს მუსლიმანურ კულტურას, ტრადიციებს, იმიტომ რომ ჩვენ ჩავდივართ იქ, რომ დავეხმაროთ ავღანურ საზოგადოებას და რა თქმა უნდა, ადგილობრივი მოსახლეობის კეთილგანწყობის დამსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება, თუ კი კარგად იცნობ მათ ტრადიციებს. ჩვენ აქ არიან ჩვენი მუსლიმი თანამოქალაქეებიც, ჯარისკაცები და ასევე ქრისტიანებიც და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ხიდი უნდა გახდეს საზოგადოებასა და ჩვენ ჯარს შორის ავღანეთში ამ ურთიერთობის დასამყარებლად და მე მგონია რომ ეს ასევე მათ გაუზრდის თვალსაწიერს ზოგადად ცხოვრებაში, იმიტომ რომ საქართველოს თავად არის მრავალეთნიკური მრავალ რელიგიური ქვეყანა, რომელსაც ეს ტრადიციები საუკუნეების განმავლობაში მოგზგამს. ძალიან მოხარული ვარ, რომ უპირველეს ყოვლისა ეს არის არაპრეცედენტული, უბრალო აი ესეთი შემთხვევა, როდესაც ნატოს ფარგლებში ან იმ სახელმწიფოებში, რომელიც ნატოს წევრები არიან, ისლამის წარმომადგენლობა და უშუალოდ საქართველოში მუსლიმური თემის წარმომადგენლობა აფხანეში დღეს წამსვლელი ჯარისკაცებს დალოცავს და გაესაუბრება იმაზე, რომ რაც ისლამურ ქვეყანაში, ვთქვათ, ან ისლამურ გარემოში როგორ უნდა ან მოიქცე. მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ ხელისუფლებას და პირადად მინისტრს, თავდაცვის მინისტრს, რომ ამნაირი შეხვედრა ჩატარდა. ეს თვითონ აი ეს აქცია არის, მე ფიქრობ, რომ მისასალმებელი. დღეს ჩვენ მოსულები ვიყავით მუსლიმურ საოცრებში, კერძოდ მეჩეთში, სადაც გაგვაცნეს მუსლიმური ტრადიციები, მათი კულტურა, მათი სარწმუნოება და ადაცესები, რაზე ჩვენ უნდა გამოვახლოთ მაქსიმალური ყურადღება, როდესაც ჩავფრინდებით ავღანეთში, რაც დაგვეხმარება, უფრო მეტად დავეხმაროთ ადგილობრივ მოსახლეობას, დავიცვათ ისინი მათთან ურთიერთობაში და აგრეთვე რა ჩვენთვის პრიორიტეტია, ჩვენი მისიის წარმატებით შესრულებისთვის აუცილებელია ვიცოდეთ ადგილობრივი მოსახლეობის, სადაც ვივდივართ, კულტურა, ტრადიციები და მათი მოთხოვნები და მათთან მოქცევის წესები, რათა არ იყოს რაიმე ექსესები ჩვენს ურთიერთობაში.